ერთით 0 კახა ბენდუკიძის სასარგებლოდ თბილისის საქალაქო სასამართლომ აგრარული უნივერსიტეტის სარჩელი ეკონომიკის სამინისტროს წინააღმდეგ სრულად დააკმაყოფილა. სასამართლო დაეთანხმა მონიტორინგის შედეგებს, რომელთა მიხედვით ბენდუკიძემ უნივერსიტეტში ბევრად უფრო დიდი თანხა ჩადო, ვიდრე ხელშეკრულები დევალებოდა. Kaha Bendukidzem, ekonomikis saministrostan davamoigo, agrarulma, universitetma sakalako sasamartoshi daamtkitsarom, saganmanatsleblo infrastrukturis gamitarebis mizit nakisri valdebuleba, 30%-iani gadacharbebit sheasrula. Amavdroulad saministros universitetistvis randomimi 1000 laris gadaxtats daekisra. Imzaralistvis, romelits sastavlebelma protsesis gachianurebis gamo miigo. Ekonomikis samisom usaphudzlo da ukanonot moiksa, aramedi is rom is sajaro mokheleebi, romlebmats savet u სუფისგებლო დამოკიდებულებით თუ გუგერლობით თუ არ ვიცი რა შეიძლება დაარკვათ ზიანი მიაყენეს არა მარტო უნივერსიტეტს არამედ საბოლოო ჯამში ზიანი მიაყენეს სახელმწიფოს დამზიანის გადახდა მოუწოდ სახელმწიფოს. ეკონომიკის სამინისტროს დასკვნა ჯერ კიდევ აპრილში უნდა დაემოწმებინა. აგრარულმა უნივერსიტეტმა დახარჯული თანხის შემოწმება სამ გავლენიან, მათ შორის ორ საერთაშორისო აუდიტორულ კომპანიას თხოვა. მას შემდეგ, რაც ეკონომიკის სამინისტრომ მათი დასკვნების შემდეგაც დრო კიდევ გააჭიანურა, უნივერსიტეტმა სარჩელი უწყების წინააღმდეგ საქალაქო სასამართლოში შეიტანა. არავითარი საფუძველი არ სამართლებრივი არ ქონდათ იმისა, რომ აუდიტის დასკვნები დაეწონებინათ და არ მიიღოთ. ვინაიდან ისე ვიმეორებ, რომ ეს იყო მათი შემოთავაზებული 15 აუდიტორული კომპანიის სია და აქედან ერთის ნაცვლად იყო სამი აუდიტორული კომპანიის დასკვნა. ეს არის ის კონტექსტი, რომელიც არის ცოდნის ფონდის და მის დამფუძნებლის მიმართ და უფრო ზოგადად ის კონტექსტი, რომელიც არის პოლიტიკური ანგარიშწორების კონტექსტი. სახელმწიფოსთან გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად უნივერსიტეტში 8 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელებულიყო. აგრარულმა უნივერსიტეტმა კი საინვესტიციო ფონდის მეშვეობით საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის გამითარების მიზნით 11 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. თანხის უდიდესი ნაწილი შენობის მოდერნიზებაზე, თანამედროვე ინვენტარსა და ლაბორატორიების მოწყობაზე დაიხარჯა. აუდიტის დასკვნის მიხედვით საინვესტიციო ფონდის მიერ კაპიტალურმა ხარჯმა 9,199,531 ლარი შეადგინა. ავეჯისა და აღჭურვილობის შესყიდვის მიზნით 2,128,062 ლარი გაიღო. რეალურად უნივერსიტეტი იყო მხოლოდ შენობა, შეიძლება ესე თქვას, იმიტომ რომ შიგნით ფაქტობრივად ყველაფერი იყო მომსპარი. ამ ინვესტიციის შედეგად, რაც ახლა კაპიტალურ რემონტს, საინჟინრო ნაგებობების მოწყობას და აღჭურვილობას ფლიანობა ჩვენ მივიღეთ თანამედროვე ევროპული დონის უნივერსიტეტის. სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი ეკონომიკის სამინისტროში არ გაუკეთებია. შესაბამისად უცნობია გაასაჩივრებს თუ არა სასამართლოს დადგენილებას. გაუგებრობა აგრარული უნივერსიტეტის ირგვლივ კვლავ გრძელდება. კითხვები ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო უწყებას სასწავლებლის ქონების პირდაპირი მიყიდვის წესთან დაკავშირებით აქვს. ძიება სახელმწიფო ქონების დიდი ოდენობით გაფლანგვის ფაქტზე მიმდინარეობს.